მოგესალმებით, მეგობრებო. Თქვენი რადიო მიმღები მომართული არის FM 99-ზე და 3-ზე. Თქვენ უსმენთ რადიო პოც. Რა თქმა უნდა, Facebook-ზეც და YouTube-ზეც შეგიძლიათ გვიყუროთ და გვისმინოთ. Ჩვენ ძალიან საკმაოდ დიდი არმია გვისმენს და იღებს ჩვენს რჩევებს. Ავტორ რჩევები ნიშნავს თქვენს უსაფრთხო მგზავრობას და ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ გოგი მამალაძე, რომელიც გახლავთ, ახლა უნდა დავიწყო ჩამოთვლა. ესე იგი, რაგბისტი, ბოდიბილდერი, ავტომოყვარული და მომავალი ავტოექსპერტი. Ძალიან ბევრი ხომ არ არის. მოგესალმები, გოგი. მოგესალმებით, მადლობა. მადლობა თქვენ, რომ მოხვედით და იმედია, რომ მომავალშიც გვესტუმრებით და საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ. მოდი, ახლა მე ჩამოთვლი, უბრალოდ სანამე ჩამოთვლი თუ რა თემებზე უნდა ვისაუბროთ. Მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორი გახლავთ პრემიქსი. პრემიქსი გახლავთ ავტოსათადგმეო ნაწილების იმპორტიორი, რომელსაც გააჩნია ძალიან ბევრი ხარისხიანი პრემიუმ კლასის სათდარიგო ნაწილები, ზეთები, ავტოტექ მომსახურების ცენტრი და ასე შემდეგ და მოდი სანამ ჩვენ დავიწყებთ ძირითად თემაზე გადავალთ, მე მინდა ყველას გასაგონებ თქვა ის ტელეფონის ნომერი, რომელიც შეგიძლიათ აკრიფოთ, დარეკოთ და კვალიფიციური ავტოინჟინერი თქვენ გაგცემთ პასუხს, კვალიფიციურ პასუხს, რა თქმა უნდა, და დაგაკვალიფიციოთ როგორ უნდა მოიქცეთ. დაიმახსოვრეთ 595 845 155. ამ ნომერზე დარეკავთ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 595 845 155. დარეკავთ ამ ნომერზე და თქვენი ავტომობილის პრობლემებს მოახსენებთ ადამიანს, რომელიც დაგაკვალიანებთ და პრობლემები შეგიმცირდებათ. მოდი დავიწყოთ, გოგი. ეს არის მოჭიდების კოეფიციენტი, რატომ არის, რომ ესე იგი წვიმაში დადიან ძალიან ნელა. Და აქვე, ესე იგი, მოჭიდების კოეფიციენტი ნამდვილად 30-40%-ით აკლდება და ეს არის პრობლემა. მაგრამ კიდევ არის ესეთი მომენტი, როდესაც ალბათ აი წვიმიანი ამინდები გვაქვს ჩვენ და თუ დაკვირვები ხარ, რომ მაშუქებს ართავს ალბათ 80%. აი რა სიტყვი ამასთან დაკავშირებით, გოგი? პირველ რიგში რას უნდა ვთქვათ, რომ ეს ალბათ უფრო გამოუცდელი მძღოლების ის არის. სამწუხაროდ ეგრეა. ეგრე ჩავთვლი, იმიტომ რომ გინდა არ გინდა პირველ რიგში ეს ემსახურება პრევენციას, ხო, რაც არის. ავტოსაგზაო შემთხვევის თავიდან აცილებს. თავისთავად ეგ ყველაფერი და ცხადია, ეგ ძალიან რთულდება მხედველობა ელემენტარული რაც არის და ავარიების უმეტესობაც ერთ-ერთი მიზეზია. ერთ-ერთი არის და ცხადია, ეგაც შესამჩნევი არის, რომ ამ წვიმის დროს ავარიები მატულობს. ხო, წვიმის დროს მატულობს, იმიტომ რომ ხილვადობა იზრდება და წესებს რაც არის. რა თქმა უნდა, არ ვიცავ ჩვენ დისტანციას და ხილვადობა უარესდება პირველ რიგში, ცხადია იქ და აი მე მაგალითს მოვიყვან, რამდენიმე დღის წინ კახეთიდან მოვდიოდი, იყო საკმაოდ ძლიერი წვიმა და დაახლოებით 80%-ს არ ქონდა მაშუქები, უფრო მეც მაშუქები არ ქონდათ საერთოდ და იცით როგორი მომენტი იყო, აი მე მითხა მაგალითი მოვიყვანო რა, ზოგიერთ ავტომობილს უკან მინის საწმენდი არ გააჩნია და ამ დროს ისრება ხოლმე მოძრაობის დროს, შეფებისგან ისრება და უკან მომიახლოვდა ავტომობილი, რომელსაც არ ქონდა ანთებული, აბსოლუტურად მარცხენა სარკით რო არ გამეხედა, ვერ დავინახავდი უბრალოდ, ისე იყო უკანა მინა დასრული იმ ავტომობილის, რომელსაც მე მგზავრობდი და მას რო ქონოდა ის მაშუქები ანთებული, მე მაგას დავინახავდი ამ ავტომობილს. რისი თქმა მინდა მე, რომ უფრო უარესაც ვიტყვი კიდე, იყო ესეთი Facebook-ზე ერთი ადამიანი წერს ჯგუფს, რომ აღმოაჩინა თუ როგორ შეიძლება, რომ ამერიკულ წარმოების, ანუ ამერიკისთვის წარმოებული ავტომობილებს როგორ უნდა გაუთიშო ის მაშუქები, რომელიც მათ სწოლს აქანთებული. ხა ეს ადრე მაგ თქვი და კიდევ ერთხელ გეტყვით, მეგობრებო, ის ბოდიშა შტერები კი არ არიან ის ინჟინრები, ამას რო აკეთებენ, ეს არის იმისთვის გაკეთებული, რომ პრევენცია მოხდეს და ავტოსაგზაო შემთხვევა ავიცილოთ თავიდან. ეს ყოველწუთას არ ჭირდება ავტომობილს, მაგრამ ჩვენ ხომ შეიძლება დაგვაუწყდეს. არსებობს ავტომობილები, რომელიც თავისით ირთვება, ძველი ავტომობილებს არ ერთვებათ, ეს არ აქვს ეს სენსორი, რომ როდესაც შედის გვირაბში და უშათ რომ აინთოს, ხო? ჩვენი ავტოპარკი არის საკმაოდ მოძველებული. ამიტომ ნუ ჩაერევით კონსტრუქციაში ავტომობილის და არავითარ შემთხვევაში არ გათიშოთ. ის ყველაფერი გაკეთებული არის იმისთვის, რომ ეს იყოს, ეს არის გათვლილი პრევენცია ავტოსაგზაო შემთხვევასა დაკავშირებით. ესე იგი, მოჭიდების კოეფიციენტი დავიწყეთ ჩვენ. კი ბატონო, მცირდება 30-40%-ით წვიმიან ამინდში, მაგრამ ახალ მოწვიმულზე უფრო მეტით მცირდება. ანუ მოჭიდება
თუ აქვს დაუშვათ შრალზე საბურავს 80% დაახლოებით წვიმის დროს ჩამოდის 50%-ამდე. მაგრამ თუ ეს ახალი მოწვიმული არის და თან პროტექტორის თუ ძალიან ცოტა გვაქვს 1.6-ზე ნაკლები გვაქვს, ხო? ეს სერიოზულ პრობლემას გვიქნის პირველ რიგში, იმიტომ რომ აკვაპლანირება არ მოხდეს. და გოგი, აი შენ როგორც მომავალი ავტოექსპერტი, მე ვიცი რომ ბევრი რამ უკვე იცი, მაგრამ ბევრი რამ კიდე შესასწავლი გაქვს. აი როგორ ფიქრობ, დაახლოებით რამდენი პროცენტით შეიძლება შემცირდეს ახალ მოწვიმულზე და რატომ ახალ მოწვიმულზე? რატომ არის პრობლემა შეხო ავტომობილით მოძრაო? კი ბატონო. აი რატომ არის ახალი მოწვიმული უფრო პრობლემატური ვიდრე მერე გადარეცხილი? ისიც ხო სველია და ესეც სველია. კი, ცხადია, მაგრამ ახალ მოწვიმულზე სხვანაირი არის, ცხადია. ანუ ის ჭუჭყი და ატმოსფერული მტვერი ახალი ხო სანამ გადარეცხავს, ხო? კი ბატონო, ცხადია და შესაბამისად მანდოს სიფრთხილეს უფრო უნდა დავიწოთ ეს სიფრთხილის ნორმები და მაგდროს სამწუხაროდ კიდე არის რაც ფაქტს აწყდებით რომ მანდოს კიდე ზოგს უნდება სისტრაფეში და რაც ეფექტის გასაოდოს გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. მოდით ახლა კიდე უფრო კარგად ავხსნათ, მეგობრებო, ბევრჯერ მაქვს ნათქვამი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. წვიმა როდესაც წამოვა და სანამ გადარეცხავს ასფალტს, ძალიან ბევრი სამწუხარო ძალიან ბევრი ავტომობილიდან ჟონავს ზეთი. ეს წვეთები არ ჩანს ასფალტის ზედაპირზე, იმიტომ იქ არის ფორები, სადაც ეს ჩამალული არის. არსებობს ატმოსფერული მტვერი, ეს ჩვეულებრივი მოვლენა არის. არის ტალახიანი ავტომობილი, როდესაც უგზობიდან გადმოდის და ტოვებს დაუშვათ იქ რაღაც მიწის ნარჩენებს დაუშვათ ასფალტზე, ისიც ილექება ასფალტის ფორებში და როგორც კი წამოა წვიმა, ეს ყველაფერი იზილება ზეთი, ატმოსფერული მტვერი, ყველაფერი და როგორც ყინულის ეფექტს იძლევა და ძალიან გთხოვთ ახალ მოწვიმულზე ძალიან მთხილად იყავი და შემდეგ რომ გადარეცხავს, რომ რამდენიმე წუთი ჭირდება გააჩნია წვიმის ინტენსივობა და როგორი წვიმა მოდის, ხო შეიძლება რამდენიმე წამშიც გადარეცხოს ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ დრო გარკვეული დრო ჭირდება. ამის შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია ვიაროთ ჩვეულებრივად, მაგრამ არა ისე როგორც შრალ ასფალტზე და ზოგს უკვირს რატომ არის საცობები წვიმის დროს. აქ არის ორი მომენტი, ერთი ის რომ ეშინიათ და არიციან ავტომობილის მართვა და ეს არის ძალიან ცუდი და მეორე ის რომ ეს ჩვეულებრივი მოვლენა მეორეასაც ვიძახი, დისტანცია უნდა გაიზარდოს, იმიტომ რომ თქვენ თუ გქონდათ გარკვეული დისტანცია შრალზე და დაახლოებით 40-50% უნდა გავზარდოთ დისტანცია, იმიტომ რომ სველზე ის სამუხრჭე მანძილზე რა თქმა უნდა ისეთი ვერ იქნება როგორც შრალ ასფალტზე რა. და აქედან გამომდინარე ეს საცობები კიდევ უფრო მატულობს. მოდით ახლა ჩამოთვალოთ, ხო, ხილვადობა. აი რატომ უნდა ავანთოთ მაშუქები წვიმის დროს? დღეს ფაქტიურად ჩვენ უნდა ვისაუბროთ აი ამ პრობლემაზე, რომელი პრობლემაც არის ძალიან სერიოზული და იყო მქონია მე სხვა დარგის სპეციალისტებთან შეხება და მათ უკითხია ჩემთვის რომ აი რა უნდა გავაკეთოთ დაუშვათ იმისთვის რომ შემცირდეს ავტოსაგზაო შემთხვევები და ეხლა მე რო დავიწყო ამაზე საუბარი ალბათ არ გვეყოფა ჩვენი საეთერო დრო, მაგრამ ერთ-ერთი ეს არის წვიმის დროს მაშუქების ანთება. Ну габаритები არ ყოფნის, მაგრამ ну არაუშავს габариტი მაინც ანათეთ. Су უფრო მეცაც გეტყვით. მე რომ მოვდიოდი რაიონიდან, მე ცოტა ხნის წინ აღნიშნეს. სამარშუტო ტაქსები, რომლებიც ესე იგი მიკროავტობუსები დადიოდნენ მაშუქების გარეშე, აი თავსხმა წვიმაში, სადაც ის შედან ადამიანები, რომლებიც გადაყავთ საქალაქთაშორისო ტრანსპორტზეა საუბარი. და ამ ძღოლებს ვითომ და გონი აი ეძახიან გონიათ რომ არიან პროფესიონალები. და აი ამ ძლიერ წვიმაში არავის არ ქონა ანთებული არც გაბარიტები და არც ახლო მაშუქები და მე რა ვიცი, აი მიმართავ თხოვნით საპატრულო პოლიციას რომ რაღაცნაირად უნდა ეს ერთ-ერთჯერ რომ დააჯარიმებენ, რა თქმა უნდა, ამის შემდეგ ისინი აანთებენ, ჩართავენ და ავტოსაგზაო შემთხვევებით შემცირდება, რა თქმა უნდა, ეს ყოველწუთას არ ხდება ავტოსაგზაო შემთხვევა და იმ დროს არ უნდა აანთოთ, როდესაც ხედავთ რომ შეიძლება რამე მოხდეს. სულ უნდა ქონდეთ ანთებული, როდესაც წვიმს, როდესაც მოღრუბლული ამინდია, როდესაც ღამდება. ღამე იმიტომ ანთებენ, გიო რომ უბრალოდ თვითონ ვერ ხედავენ. თორე არ აანთებენ ალბათ. არ ზოგი არ აანთებს. თუ არა კალაში განათებულში არ ანთებს და მაგით ხდებიან პატრულები რომ ის არის ნასვამი ეკონომიას აკეთებს და არა არა უბრალოდ დაიწყდება იმიტომ რომ დაფასაც არ უყურებს საერთოდ ზოგი ხა ნასვამი ხა შუშის თვალებით რომ იყურება რაღაცნაირად დადის და იმას უკვე ვერ ხვდება რომ არა ნასვამი ყველაზე კარგად არის მაგით ხდებიან 90% მეტი თუ არა თუ მაშუქები ანთებული საერთოდ არ და ღამე დადის განათებულ გზაზე არის ნასვამი
და მაგითი ხდება პატრული და მაგითი. არა და ცხადია, ღამე გჭირდება, თუ გჭირდება პირველი რიგში. არა, ხო, მაგრამ განათებულ გზაზე არ გჭირდება, იმ თუ კარგად არის განათებული და ვერ ხვდები რომ უნდა, ანუ შენ გჭირდება, იმიტომ რომ დაფადა ინახო, ხო, საინფორმაციო დაფადა, ტორპედოს რო ვეძახით. ცხადია. ხო, უნდა დავინახო იქ რა ხდება, იქნება საწვავი მითავდება, არა ხდება, ან გადაცხელდა, ან რაღაცა, ხო და ნასვამი ადამიანი ამას არ აქცევს ყურადღებას, ჩაჯდება, ხედავს რომ ხელადობა მშვენიერია და მიდის და ეს ერთ-ერთი ფაქტორი არის, რომელთაც პატრულებმა იციან ეს და კარგად კარგად მუშაობს, მოკლედ. იბოტომ არის ეს. ხო. ეხლა რა არის? ქვეითებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ბევრჯერ გვაქვს ჩვენ ნათქვამი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ რა დროს არის, აი მაინტერესებს შენი მოსაზრება ეხლა, მე ვიცი რომ მომავალი ავტოექსპერტი ხარ და ზუსტად ეხლა ჩაგიტარეთ პატარა გამოცდას და მე ვიცი რომ არ ჩაიჭრები ამ გამოცდაში, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანმა იცის რომ აი რომელი ასაცმელი არის ყველაზე სახიფათო ღამით წვიმაში. Ну ალბათ ძალიან ბანალური იქნება მუქი. ხო, ნებისმიერი მუქი ტანსაცმელი და ჩვენთან არის შავი ტანსაცმელი მოდაში და ძალიან რომელი ძალიან ართულებს ამ საერთოდ არ ჩანს არაფერს, აქ არის რამდენიმე მომენტი არის. ეს არის ის რომ თვითონ ფერი არის ძალიან შეხამებული სველა ასფალტთან. შემდეგ ის რომ წვიმაში ხილვადობა მცირდება და რატომ მცირდება? ჩვენი საქარე მინა არის მთელი დღის განმავლობაში, ან ერთი კვირის, ან შეიძლება ორი კვირა წვიმა არ მოვიდეს. და ზაფხულში, როდესაც მწერები ეჯახებიან ამ საქარემინას, ისინი ტოვებენ ცხიმს. ალბათ ინახეთ ხო რაღაც სხვადასხვა მწერი რო ეჯახე, მე აღარ იწმინდება ხოლმე, კარგად თუ ხელით არ გაუწმინდა სპეციალური სიტყვით. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ დროთა განმავლობაში ეს ილექება, შემდეგ წინ იმავალი ავტომობილები გამონაბურქვი ილექება, ისიც ცხიმი არის ჩვენ საქარემინაზე, წინა საქარემინაზე. და როდესაც წვიმა წამოვა და ჩვენ გვაქვს ჭუჭკიანი ფაქტობრივად დღისით კიდე არ ჩანს და მშრალზე და როგორც კი წვიმა წამოვა და ეს ყველაფერი აიზილებ ერთმანეთში, საერთოდ აღარ ჩანს, არ ვიცი, ძალიან ცუდად ჩანს რა. და ანუ რა გვინდა, ჩვენ კვირაში ერთხელ მაინც უნდა გავწმინდოთ ზაფხულში საქარე მინა გარედან და შიგნიდან შეიძლება წელიწადში ერთხელ გავწმინდოთ, მაგრამ გარედან უნდა გაიწმინდოს აი ამ მწერების ცხიმებისგან და ასევე უნდა გაიწმინდოს ეგრეთ წოდებული საწმენდები, დვორნიკებს რო ვეძახით. მაგრამ ის არის ძალიან ფაქიზი და ჩვენ თუ დავიწყეთ იმის აი ძალიან ოდნავაც რო შევეხოთ ის ფუჭდება. ამიტომ შუიდან ბოლოში, შუიდან თავში უნდა ისე გაუწმინდოთ, რომ ის თავი არა ძრეს და არ გაფუჭდეს. და ძალიან ფაქიზად აბირებთ ნაჭერს და ვასვენებთ სპეციალური სითხით, აი სახლშიც აქვს დიასახლისებთ, ეხლა სპეციალური ავტომობილის სითხები არსებობს, მაგრამ ეხლა თუ არ გაქვთ ჩეულებრივი მინი საწმენს აიღებ და ასველებთ და ამ ნაჭრით, ამ დასველებულ ნაჭრით გაწმინდავთ როგორც ჩეულებრივად წინა საქარემინას, ასევე რა თქმა უნდა საწმენდებს იმ რეზინებს, რომელიც საშუალებითაც ხდება გაწმენდა. და ამავდროულად კიდე რა უნდა გავაკეთოთ? ზამთარში უნდა ჩავაცხათ კინვა გამწლე ისა სითხე, ხოლო ზაფხულში ისეთი შამპუნიანი, რომელიც აი ამ ცხიმებს ჩვენ ყოველწუთას ხოვერ გავაჩერებთ ავტომობილს, სადღაც მივდივართ და უშოთ აგარებს დასასვენებლად ზღვაზე და ხოვერ გავაჩერებთ. ამიტომ როდესაც ის მწერები ეჯახება ჩვენ ამას შამპუნიანი წყლით, რომელსაც აქვს ის თვისება, რომ მოაცალოს ეს ცხიმები, ამით ვიწმინდავთ და ჩავდივართ მშვიდობიანად დანიშნულებას. მაგრამ ზოგიერთ ის დავუმატე კიდე თბილისში განსაკუთრებით თუთები, თუთი სეზონია ეხლა სამჟამად და არ შეიძლება არ გამოყოთ, შეიძლება სულ 5 წუთით გააჩერო, მოხეხსენებათ ისეთი ავტოპარკინგი ისეთი გადაოსებულია, მოგვიწევს გაჩერება თუთის ხისში და შავი თუთა თუ არის. ბატონო, 10 წუთში გამოხვიდეს, ჩაჯდე ბანკანაში და ავტომობილში და შესაბამისად უკვე სრულიად გასაწმენდი იყოს და აი მაგას დიდი მნიშვნელობა საწმენდებს. მოდი მაშინ შევამიცეთ რა, იმათ მო ხარიცი არო იქ თუთა არის. ამიტომ თუ არის ცარიელი ადგილი, დიდი ალბათობით შეიძლება იგზავით იყოს საკმაოდ ლოგიკური. ამიტომ დავაკვირდით დაბლა, თუ მიწაზე ასფალტზე არის დაღრილი შავი ან თეთრი, თეთრი თუთაც ძალიან საშინლად ვეღარ ამოდის, ისე თუ ერთი ღამე დაატოვეთ. მე ისეთ კბილია და ის რო ხმება საშინელი გასარეცხი არის. მართალი თქვი ნამდვილად და რამეს თუ კიდე რჩევას მისცემ და ან რამე კურიოზ გაიხსენებ, ძალიან კარგი იქნება. ამ სვლელობის დროს ჩვენ კიდე გვაქვს დაახლოებით 10 წუთზე მეტი დრო. ესე იგი, ჩვენ თქვით რომ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რატომ არ თავენ მძღოლები წვიმის დროს და ხილვადობ როცა იზუდება, არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება ნისლი, ეს იქნება წვიმა, ეს იქნება მოღრუბული ამინდი, თუ აი რომ შებინდება, არ თავენ
არიციან რატომ უნდა ჩართონ. Და იმ ზუსტად მაგისტრის საუბრობთ ახლა ჩვენ, რომ გაუხსნათ ადამიანებს, განსაკუთრებით პროფესიონალებს, რომ მათმა უნდა მისცენ მაგალითი მოყვარულებს და თვითონ პროფესიონალები ქვიათ ავტობუსებზე შედან, მიკროავტობუსებზე და ზოგი მიკროავტობუსია 16 და მეტი ადამიანი ეტევა. კი, არის. და ეს ადამიანები არ თავენ, იმიტომ რომ არიციან, ხო? არიციან და ამიტომ ეს არის საგზაო უსაფრთხოების ნორმების უხეში დარღვევა და აუცილებლად უნდა დაიცვათ საგზაო უსაფრთხოების ნორმები და საგზაო მოძრაობის წესები. ეხლა ქვეითებთან დაკავშირებით ჩვენ თქვით და მოდი კიდევ ერთხელ ვთქვათ რახან ქვეითებს შევეხეთ. არის ასეთი მომენტი და ყოველდღე ხდება ალბათ და ძალიან ბევრი მსხვილი დამეთან ხდება რომ ზოგიერთი ქვეითი გადადის ზებრაზე და არა ინტერესებს იქ წითელი ანთია თუ არა, ანუ რეგულირებად ზებრაზე მეგობრებო არ შეიძლება ნებისმიერ დროს გადასვლა. თუ არ არის რეგულირებადი, თქვენ შეგიძლიათ გადახვიდეთ, მაგრამ მაინც უნდა დარწმუნდეთ, რომ ახლოს ხომ არ არის ავტომობილი, იმიტომ რომ ავტომობილი უეცრად ვერ გაჩერდება ვერანაირად, მაშინდება გარკვეული დრო, სამუხრუჭე მანძილი. ყველა ავტომობილს გააჩნია სიჩქარიდან გამომდინარე, კიდევ შეიძლება სიჩქარის გაორმაგებამ გამოიწვიოს სამუხრუჭე მანძილის გაოთხმაგება. ეს ფაქტიურად ну 99%-მა არიცის. ეხლა ამ ჩვენი გადაცემებიდან შეიძლება უკვე 95-მდე ჩამოვიდეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ცუდ სიტუაციაში ვართ, იმიტომ რომ ადამიანებმა არიციან ფეხით მოსიარულეები, თვითონ ძღოლებმა არიციან ბევრი რამ და ეხლა ფეხით მოსიარულეებს აიდა უნდა იცოდეს, ხო, თუ ჩვენ არ ვეტყვით, რომ სიჩქარის გაორმაგება იწვევს სამუხრუჭე მანძილის გაოთხმაგებას. რა შეეხება ჩვენ როდესაც გადავდივართ ზებრაზე, უნდა დავაკვირდეთ, რომ მწვანე გვინთია თუ არა და ამას პლუს შეიძლება მაინც რომელიმე მხრიდან მოდიოდეს ავტომობილი, ესეც დასარეგულირებელია ჩვენ გზაში ვსაუბრობთ ამაზე, რომ მემიდა შესაბამის სამსახურს თხოვო ის, რომ პროფესიონალები, აი როგორც ბატონი გოგი არის, მომ ძალიან მალე გახდება ავტოექსპერტი და მიმართონ მათ და მას და ეკითხონ, ხო, როგორ უნდა მოიქცე. აი ამ შემთხვევაში მაგალითად, როდესაც ფეხით მოსიარულეს მწვანე აქანთებული ავტომობილს უნდა ქონდეს წითლის ქვეშ ისრით ნებართვა. ეს ნიშნავს, რომ მას აქვს უფლება გაიაროს, მაგრამ მან უნდა დაუთმოს აუცილებლად ყველა ავტომობილს და ყველა ფეხით მოსიარულეს, ყველას აბსოლუტურად. მაგრამ როდესაც ყველაზე მწვანე აქანთებული, ხო, ეს უკვე გაუგებრობას ნიშნავს და ვეღარ გაუგიოთ რომელს აქვს უფლება ესობა და რომელს არა, ხო? ეხლა რატომღაც ისეა, რომ ვითომ ავტომობილს აქვს, ესე იგი, ფეხით მოსიარულეს აქვს უპირატესობა, მაგრამ ისეთ რა არის, თუ მე მწვანე მინთია, მე რატომ უნდა დაუთმო სხვას, ხო? მაშინ ისე იყოს, რომ წითლის ქვეშ მქონდეს მწვანე ის არის და მე თუ უხვევ ან მარჯვნივ ან მარცხნივ, მე ვიცი, რომ მე არა მაქვს უპირატესობა. აი ძალიან ადვილი გასაკეთებელია და რატომ არ აკეთებენ ამდულად არის. ამდულად დასარეგულირებელია, რაც ცხადყოს ერთ-ერთი ავტო საგზაო შემთხვევის ფაქტებიც მაგ შემთხვევაშიც ქონია. რა თქმა უნდა, ჩვენ თუ არ მოვაწესრიგებთ ამ რაღაცებს, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა არა. მე იმედი მაქვს, რომ მოწესრიგდება, იმიტომ რომ ამას სჭირდება გარკვეული დრო, ამას სჭირდება ცოდნა და ამას სჭირდება მონდომება და ბევრი რაღაცები, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი ნელ-ნელა გაკეთდება. თუმცა არის ესეთი მომენტები, როდესაც შეცდომებთანაც გვაქვს საქმე. ჩვეულებრივი მოვლენა ეს შეცდომები და ეს შეცდომების გამოსწორდება. რა შეეხება ფეხით მოსიარულეებს და დავამთავრებ და ვიტყვი ერთ რამეს კიდევ, რომ არიან ადამიანები, რომლებიც დიაგონალზე გადადიან. ისეთ რა არის? მას ერთი წერტილიდან მეორე წერტილზე წერტილში გამისვლა უნდა, მაგრამ ისეთ რა, მას ეზარება, რომ გადავიდეს და მერე მიდო პირდაპირ დიაგონალზე და დაუფიქდეთ, მეგობრებო, ჩვენ შეიძლება დიაგონალზე ვიაროთ მთელი დღის განმავლობაში, ისეთი კუთხით გადავჭერთ და ჩვენ უნდა მახვილი კუთხით გადავიდეთ ამ წინა გადაცემაში ვსაუბრობთ ამაზე, რა შეიძლება დროზე გადავიდეთ და დავამთავროთ, ის არის ავტომობილის სავალი გზა და ჩვენ მას შევნა ვიაროთ ტროტუარზე და აქედან გამომდინარე ჩვენ არ შეიძლება რომ დიაგონალზე დავიდეთ, ეს ძალიან დიდი რისკი არის და კიდევ ერთი რამ, რომ მე მინახია, როდესაც ვიწრო ტროტუარზე ბავშვი მიყავს მშობელს და ბავშვი არის სავალი გზის მხარეს უკავია ხელით, ხო? ეს ყოლა დაუშვებელი არის. ბავშვი უნდა იყოს პირიქით მეორე მხარეს, რომ იყოს კიდევ უფრო უსაფრთხო, იმიტომ რომ რაღაც პატარა ინციდენტის დროს, ტექნიკური ინციდენტის დროს შეიძლება დიდმა ადამიანმა გაუძლოს ამ რაღაც შეჯახებას, მაგრამ პატარა ამას ვერ გაუძლებს და კიდევ ერთი მომენტი, ეს უკვე რა თქმა უნდა ფეხით მოსიარულეებს არ ეხება, მაგრამ რა თქმა უნდა საგზაო უსაფრთხოებასთან არის, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ამაზე ვსაუბრობთ. ძალიან ბევრჯერ მე პირადად მანახი, არა მარტო წინა სავარძელზე როდის პატარა ბავშვი, არამედ კალთაში უზით რა, ძალიან პატარა ბავშვები და ეს არის
აი მე არ ვიცი, შემი ნებარო იყოს ძალიან დიდ ჯარიმას დავაწესებდი და მართვის მოწოდებას მეორე შემთხვევაში ჩამოვარტმევდი საერთოდ და მესამე შემთხვევაში ავტომობილს გაუყიდიდი, გეფიცებით, იმიტომ რომ ბავშვს რო გაიხსნას აირბაგი, ბავშვს არანაირი შანსი არ აქვს გადარჩენის. სამ ხო, ან ნუ 4 წლამდე ბავშვს, შეიძლება 5 წელიწადზე ბავშვმაც ვერ გაუძლოს გააჩნია მის აგებულებას და არიან ძალიან ცოტა სუსტი ბავშვები. შანსი არ არის, რომ ბავშვი გადარჩეს, როდესაც მძღოს უზის კალთაში ბავშვი, პატარა ბავშვი. იმიტომ რომ აირბაგი შეიძლება იცით რა ფიქრობს უძღოლი, რა თქმა უნდა ესენი უცოდინარები არიან აბსოლუტურად ამ საქმეში, თორე შეიძლება პიროვნულად ძალიან კაი ადამიანები არიან, მაგრამ არიცენ და იმიტომაც მინდა რომ ეს აუხსნამათ. შეიძლება ელექტრონიკამ არ იმუშაოს და უბრალოდ მოკლე ჩარტვა გახდეს და მომხდარ ეგეთი რაღაცები და გახსნელ აირბაგი. შესაძლებელია თქვენ ნელამოძრაობთ, მაგრამ ვიღაცა დაგეჯახოთ და საკმაოდ 20 კილომეტრითაც რომ დაგეჯახოთ 30 კილომეტრში შეკეთდა გაიხსნება. რა თქმა უნდა და ბავშვს ვეღარ უშველით ვერანაირად. გაიგეთ ეს ძალიან გთხოვთ რომ ბავშვს ნუსვავთ კალთაში, საერთოდ წინ ნუსვავთ წინასაურდეს და მით უმეტეს კალთაში ჩასმა, ეს არის კატეგორიული თაგზავნა ამაზე უცხო ნებისმიერ ქვეყანაში. რაღაც საშინელი არც მოუვა თავში არავის ამის გაკეთება, მაგრამ თუ იმ ამას გააკეთებს, ისეთ ჯარიმას გამოუწერენ, რომ ალბათ არ ვიცი მე, დაამახსოვრდა მთელი ცხოვრების მანძილზე და ღირსებიც არიან კიდევაც, იმიტომ რომ არ როგორ ვერ უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ ბავშვი ვერ გაუძლებს, ან ის არა გაქვს ვიდეოები, ანახე ადამიანს რას უშვება? ადამიანს ეხუმრებიან და იმას სვავენ სავარძელზე და ჯერ როგორ შეიძლება ამის გაკეთება, შეიძლება ადამიანი დაასახიჭრო მთელი ცხოვრების მანძილზე, იმიტომ რომ ეს ამის გაკეთება არ შეიძლება, მაგრამ ბავშვი ამას ვერ გაუძლებს, მეგობრებო, ნუ აკეთებთ ესეთ რაღაცას. არა, არც ერთი წამით ბავშვი გაჩერებულზეც კი არ ჩასვათ. არ შეისვათ კალთაში. არამც თუ ავტომობილი როდესაც მოძრაობს. ცოტა ემოციური ის ქონდა, მაგრამ არა უცებ. სამწუხაროდ მაგის ვიდეოებიც არსებობს ასახული, სადაც ეგეთი ფაქტები გვაქვს, ფატალურად ამთავრებული და შესაბამისად არა უცებელი ჩვენს ან ჩვენს გარემოსაც ვინმე შეხოს. ეგ და მანამდე ჯობია რომ ვიმოქმედო და თავი დავისდიოთ. ჩვენ რამდენიმე წუთი კიდე დაგვრჩა და მოდით ახლა გაუმართავ ავტომობილთან დაკავშირებით ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, გაუმართავი ავტომობილით არ უნდა ვიმოძრაოთ არას დროს, მაგრამ განსაკუთრებით წვიმაში და ღამის საათებში. და რატომ? ალბათობა იმისი, რომ ეს ავტომობილი გამოვიდეს მწყობრიდან წვიმაში, მით გააჩინა თუ სავალნაწილის პრობლემა აქვს, დამეთანხმებით ალბათ ჩვენ როდესაც წვიმაში გავივლით, ან რომ გავრეცხავთ ავტომობილს, რაღაც რბილად დადეს ავტომობილი, იმიტომ რომ ზოგიერთი ადგილები სადაც დაუშვა არის მტვერს საცავი დაზიანებული, იქ შედის წყალი, რა თქმა უნდა, იმ საფოხ მასალას რეცხავს, მაგრამ რაღაც მომენტში ცოტა რბილი ხდება საჭი, ხო? და თუ ის გამოვარნაზეა და დამუშავებულია, დიდი შანსია, რომ აი ამ წვიმამ ზუსტად გამოიყვანოს წყობრიდან, როდესაც სავალალო მდგომარეობაში ავტომობილი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც პრობლემა აქვს ავტომობილს, არ უნდა ვიაროთ, მაგრამ თუ მაინც გადავწყვიტეთ ძალმე წასვლა წვიმაში და ღამის საათებში, პრობლემა წვიმაში, იმიტომ რომ შეიძლება აი ზუსტად მაშინ გამოვიდეს წყობრიდან, იმიტომ რომ ეს უწყობს ხელს, ეს ყველაფერი მოხდეს და გამოვარდეს იგივე ბურთულა შარავოის რო ვეძახით, ან წევა წიაგას რო ვეძახით და ღამით რატო არის? იმიტომ ღამე უფრო პრობლემატური არის ჩვენივე გადაადგილება, ან უბრალოდ დახმარება რომ გაგვიწიონ და რაღაცა და აქედან გამომდინარე ვიძრავი აი ამ რჩევას. ეხლა ისი თქმა მინდა სამუხჭე მანძილზე ჩვენ ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო რომ როდესაც ჩვენ მოძრაობთ სველ გზაზე წვიმაში, ჩვენი ხილვადობა იზღუდება დაახლოებით ალბათ 40-50%-ით, შეიძლება მეტითაც, შედარება რომ გავაკეთოთ, აი წარმოიდგინეთ რომ უკანა გვერდითა მინები და დაფარული არის 60-70%-ით დაახლოებით, ხო? ეს ბევრია, მაგრამ გვერდითა 40%-ით არის დაფარული, ეს ანუ გამტარიანობა აქვს 60%, ანუ ჩვენებურად რო ქართულად ვთქვათ, დამუქებული არის 40%, ანუ ეს ესე არის ზომება და კიდევ ერთხელ გავემეორებ, რომ საერთოდ აპარატი არსებობს, რომელიც სხივის გამტარიანობას ზომავს და არა დამუქებას. ესეთი რამე ბუნებაში არ არსებობს. ჩვენებმა მოიგონეს, ჩვენ მოიგონეთ, ხო, მაგრები ვართ ყველაფერში. ინოვატორები. ხო, ხო და ისეთ რა არის? აი წარმოვიდგინოთ, რომ ჩვეულებრივ დამუქებელ შუშაში გავიხედავთ და მე წინა სკარებებზე რომ არის, არის 40%-იანი და იქ რომ გავიხედავთ, აი დაახლოებით ესეთი რაღაცა ხდება, მზიან ამინც და დაუშვათ დაჟე უფრო მეტიც. უფრო მეტიც, ხო, და წვიმიან ამინში, მით უმეტეს მოღრუბლული რო არის, ხო? წარმოვიდგინოთ დაახლოებით 50%-ით, ძალიან ბევრია 50% ხილვადობის შეზღუდვა. ამას ემატება ის, რომ ჩვენი სამუხრჭე მანძილი წვიმაში დაახლოებით 30-40%-ით იზრდება, დაახლოებით. ესეც ძალიან ბევრი არის, ხო?
და აქვე გვაქვს ჩვენ კიდე მონაცემები, რომ მოჭიდების კოეფიციენტი და სამუხრჭე მანძილი ერთი და იგივეა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოჭიდების კოეფიციენტი როცა დაეცემა, რა თქმა უნდა, სამუხრჭე მანძილი იზრდება. Და ამას ჩვენ თუ არ მივაქცევთ ყურადღებას და არ გავითავსოთ, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს. იცით რომ ჩვენ ვიაროთ თუ დავდიოდით სადმე 90 კილომეტრით, ახალ მოწმულზე რა თქმა უნდა დავაგდოთ სიჩქარე და დაველოთ სანამ გადარეცხავს და მე შეგვიძლია 70 თუ ვიაროთ და 80-იცაც, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ თქვენ ნახავთ, რომ წვიმა წამოვიდა, დაიწყოთ 20 კილომეტრი სიჩქარით მოძრაობა. ეს არ არის საჭირო, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს შესაბამისი. თუ დაუშვათ 100-ით მოძრაობდით და მოჭიდება ჩვენი 30%, შესაბამისად 70%, 70 კილომეტრით არის. აი ეს ძალიან უხეშოდ რო თქვათ, არანაირ პრობლემას არ წარმოგდგეს, ოღონდ რო გავა რაღაც პერიოდი და ეს ასფალტი გადაირეცხება, მოჭიდება ამ დროს საკმაოდ მაღალი არის, მაგრამ ისეთი არა რა თქმა უნდა, როგორც მშრალ გზაზე. მიუხედავად ბატონო, ჯერ დავუმატებდი, ნუ გარდა იმისა, ნუ ხილავდობა იზღუდება და მოხუჭების მანძილიც ასე ვთქვათ, უფრო იზრდება. ერთ-ერთი რაცა კი ბევრი გზა გაკეთებულია, თუმცა გვხვდება ორმოებიც, რომელიც საერთოდ არ ჩანს. და ეგ უკვე სუბთა იმის მართლა ინტუიციით თუ მიხვდები და აუცილებელია სიფრთხილე ამ შემთხვევაში. და პრაქტიკაში ხდება რა, ბევრი არის და ყოველდღიურად წვიმაში ისეთ მოვლენებს მე თვითონაც გამიმდინარე, რომ იქ ორმოს ფიზიკურად არ მეგულება, მაგრამ ფაქტი არის და კი, საფრთხეს არ მოგვდო. საგზაო ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ქვეყანაში არის პრობლემები, შეიძლება უბრალოდ მოხდეს რაღაც ბუნებრივი რაღაც პრობლემა, შეიძლება უბრალოდ ხე ჩამოვარდეს სიტყვაზე და ნებისმიერ ქვეყანაში შეიძლება ეს რამე მოხდეს, ამიტომ პირველი რჩევა არის, რომ ღამით მაინც შევიკავოთ მოძრაობა. არ გადავადგილდეთ, თუ ეს აუცილებელი არის და თუ გადავადგილდებით, მაშინ ძალიან მთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ დაუშვათ გვინდა რომ მთხილად ვიყოთ და შორს მაშუქებს ჩავრთავთ, რომ აი მე ამი არ მომივიდეს, ამ დროს ჩვენ შეიძლება სხვა დავაორმაოთ და ის ჩავარდეს ძალიან ცუდ სიტუაციაში. იმიტომაც არის აკრძალული, რომ თქვენ ქალაქში უნდა იმოძრაოთ მხოლოდ და მხოლოდ ახლო მაშუქებით, იმიტომ რომ განათება საკმარისია ცენტრალურ ქუჩებზე, აქედან გამომდინარე შორს მაშუქები არ არის აუცილებელი რომ ჩავრთოთ და ზოგიერთი მარჯვენა საჭიანი, რომელსაც არ აქვს დარეგულირებული, აბრმავებს რა თქმა უნდა შემხეს ატრანსპორტო საშუალებას და ზოგიერთი არის, რომელიც ზოგიერთს ავიწყდება უბრალოდ და შორს მაშუქები აქვს ჩართული. ჩვენი საეთერო დრო თითქმის ამოიწორა და მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორი არის და ჩვენი პოდკასტის სპონსორი არის პრემიქსი. პრემიქსი გახლავთ პრემიუმ ხარისხის სათადარიგო ნაწილები, ზეთები და უამრავი რამ, რაც თქვენს ავტომობილს სჭირდება. ავტოტექ მომსახურების ცენტრი აქვთ, საკმაოდ სერიოზული ამ კომპანიას და მე მითხრა ტელეფონის ნომერი კიდევ ერთხელ გამოვაცხადო და თუ თქვენს ავტომობილს რაიმე პრობლემა აქვს და თქვენ გინდათ რომ საკმაოდ მაღალი ხარისხის სათადარიგო ნაწილებით ჩაანაცვლოთ ის დაზიანებული სათადარიგო ნაწილი, ანუ თქვენი ავტომობილი განახლდეს, თქვენ უნდა დარეკოთ ამ ნომერზე 595 855 155. მე სამ კიდევ გავიმეორებ ამ ტელეფონის ნომერს, მე გავიმეორებ იმას, რაც რამდენიმე თვის წინ თქვი, რომ ჩვენ პირადად მე არავითარ შემთხვევაში არ გავუკეთებ ისეთ პროდუქციას, რეკლამას, რომელშიც მე ეჭვმებარება. პასუხისგებლობით ვაცხადებ ამას, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ავტომრბოლელები, ავტოინჟინრები და ჩვენი რეპუტაცია ეს არის ნომერ პირველი და ნებისმიერი კომპანია, რომელიც მოვა პირადად ჩემთან და შემოთავაზებს, რომ იცით რა, გამიკეთეთ რეკლამა და ამ დროს მე ეჭვმებარება მის პროდუქციაში, მერწმუნეთ რომ მე მას უარს ვეტყვი. მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ესა თუ ის პროდუქცია არის კარგი და მის შემდეგ გამოდგეს, რომ ის თუნდაც არ ყოფილა კარგი. ამას სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. კიდევ ერთხელ ვაცხადებ ტელეფონის ნომერს, ეს გახლავთ პრემიქსის ტელეფონის ნომერი თქვენი ავტომობილის ლისტვის 595 855 155. ძალიან დიდი მადლობა გოგი, იმედია რომ მომავალშიც მოხვდეთ და საინტერესო რჩევებს მისცემთ ჩვენს მაყურებლებსაც და რადიო მსმენელებსაც. სულ რაღაც ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.